არ არის უბრალოდ ამ კონცერტის ორგანიზატორი ვინც არის სარი გაგარიჯაშვილი ვარ თანამშრომლები ანუ ერთად მუშაო და როდესაც მითხრა რომ რა თქმა უნდა მითხრა რომ მომიწვე თავის კონცერტზე მიგვეღო მონაწილეობა მე და ჩემ სტუდიასაც რა თქმა უნდა დავთანხმდი იმიტომ რომ მე და სარიკა ვართ მეგობრები ამიტომ ჩემი ერთი წვილი ჩემი სტუდიიდან გამოვიყვანე და იცავეს სარიკას არაჩვეულებრივ საღამოზე რამდენად კმაყოფილი კონცერტზე იცი რა მე გეთქვი რომ ჩემი ერთი წვილი გამოვიდა. ასე ისე გმაყოფილი ვარ. ნორმალურად იცეკო საერთოდ ზოგადად. ძალიან კარგი საღამო იყო. მიუხედავად მითუმეტეს იმიტომ რომ პატარები გამოდიოდნენ და ცეკავდნენ და ძალიან ბევრი სხვა სტუდიიდანაც იყო და ბევრი კარგი საინტერესო ნომერი იყო. არა მარტო ცეკვა სიმღერაც იყო. საერთოდ ჯემში იყო ძალიან კარგი. ცოტა ბეც გვიან მოვედი ამიტომ მე როგორც ვიცი ჩვენი სფერო სამეჩო სპორტული ცეკვები იცეკვა მარტო ჩემ ერთად ერთმა წყვილმა დანარჩენი იყო სხვა ჟანრი ძარგი ანუ სხვა ჟანრი იყო ამიტომ კონკურენციას ესე ვერ გაუწევთ იმიტომ რომ ჩვენი სხვა სფეროა იმათ სხვა სფერო არის ზოგადად კონკურენცია ჯანსაღი ძალიან კარგია და რაც უფრო დრო გადის უფრო მეტად იზრდება მოცეკვაობის რაოდენობა და ეს არის მისი საფუძველი და მე მიხარია ძალიან ყოველ შემთხვევაში